Cinemaconma Hollywoodის სტუდიებს უმასპინძლა. ლას-ვეგასში ინდუსტრიის ის წარმომადგენლები შეიკრიბნენ, რომლებიც 2017 წელს საზოგადოების წინაშე ახალი ნამუშევრებით წარსდგებიან. Cinemaconის ფარგლებში მსახიობებმა და რეჟისორებმა სამომავლო პროექტებზე ისაუბრეს. Компания Warner Brothers ma DC-ს ერთ-ერთი ყველაზე მაღალ რეიტინგული კომიქსის ქალის საოცრების ეკრანიზაციის პრეზენტაცია გამართა. Ასეთი ტიპის ფილმზე მუშაობისას საკმაოდ მნიშვნელოვანია, თუ ვინ ასრულებს მთავარ როლს. თემატიკა, რომელსაც ჩვენ ვეხებით, ძალიან ძველი და ყოველთვის ნაცნობია. Უბრალოდ ეს ყველაფერი ფანტასტიკის ჟანრს მოარგეთ. Საკმაოდ საინტერესოა სიუჟეტი, სადაც მთავარ ამბავთან ერთად ორი ადამიანის სიყვარულის ისტორიას ვყვებით. Cinemaconze იმყოფებოდა რეჟისორი Guy Ritchie, რომელმაც მეფე არტურზე ახალი ფილმი გადაიღო. ამ ფილმში მთავარ როლს Charlie Hammond ასრულებს. He was really worried about the weight issue and he kept bringing it up like over and over again while I was auditioning. როდესაც როლისთვის გაუთავებელ გასაუბრებებზე დავდიოდი, ვიცოდი, რომ არჩევანი სამ კანდიდატ შორის უნდა გაკეთებულიყო. რეჟისორს ვუთხარი, რომ კარგი იქნებოდა სამივე ერთ გარემოში გამოვეცადეთ და საბოლოოდ გადაეწყვიტა, თუ ვინ იყო ამ როლისთვის ყველაზე შესაძლებელი კანდიდატურა. Warner Brothers-მა და Sony Pictures-მა ერთად საკულტო ფილმის დანის პირზე მორბენალის მეორე ნაწილზე იმუშავეს. ფილმის პირველი ნაწილი 1982 წელს გამოვიდა. მასში მთავარ როლს Harrison Ford-ი ასრულებდა. ახალ ფილმში მთავარი როლი Ryan Gosling-მა მოირგო. ოსკარის ნომინანტმა Cinemaconze ახალ ფილმზე ისაუბრა. I feel so lucky to be a part of this film because it's so iconic, it had such an impact. მე ძალიან მიხარია, რომ ამ ფილმში ვთამაშობ, რადგან პირველმა ნაწილმა ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. მე ისეთ ადამიანებთან მომიწია მუშაობა, როგორებიც Ridley Scott და Denis Villeneuve არიან. ვფიქრობ, რომ ძალიან გავიმართლა. It's really I feel very lucky. ცელს გამორჩეულად ელოდებიან კარიბის ზღვის მეკობრეების ახალი ეპიზოდის გამოსვლას. ფილმი უკვე წლებია მაყურებლისა და კრიტიკოსების სიმპათიას იმსახურებს და ჯონი დეპის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ნამუშევრად ითვლება. ფილმის პრეზენტაცია სწორედ Cinemaconze მოხდა.